2008 წლის აგვისტოს ავანტიურა. დანაშაულებრივი ომი, დახოცილი, დაჭრილი, სახლებიდან გახიზნული ადამიანები, ქართველები და ოსები. გაქცეული სარდლობა, შეშინებული ხელისუფლება. ამ ომში დარღვეული ადამიანის უფლებებისა და ჩადენილ სამხედრო დანაშაულთა გამოძიება ჰაგის საერთაშორისო კრიმინალურმა სასამართლომ იტვირთა. თუმცა მხოლოდ 2016 წელს, ომიდან თითქმის 8 წლის შემდეგ. ჰააგის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლო არ უნდა აგვერიოს გაეროს საერთაშორისო სასამართლოში, რომელიც ასევე ქალაქ ჰააგაში მდებარეობს. გაეროს სასამართლო სახელმწიფოთა შორის დავებს განიხილავს. მან 2011 წელს არ მიიღო ქართული სახელმწიფოს სარჩელი რუსული სახელმწიფოს წინააღმდეგ 2008 წლის ომთან დაკავშირებით. 10 მოსამართლემ 6-ის წინააღმდეგ მიიჩნია, რომ კონფლიქტის გარჩევა მისი პრეროგატივა არ არის, ხოლო საქართველო ვალდებული იყო სასამართლოში ჩივილამდე საერთო ენა გამოენახა რუსულ მხარესთან, რაც სააკაშვილის დროინდელმა და არც პოსტსააკაშვილისეულმა საქართველომ არ გააკეთა. ამიტომ საქართველომ იჩივლა სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში, საქართველოს მოქალაქეთა კომპენსირებისათვის, რომელთა უფლებები დაირღვა აგვისტოს ომის დროს. სტრასბურგმა 2021 წლის იანვარში დააკმაყოფილა მომჩივანი მხარე, თუმცა ნაწილობრივ. კომპენსაციებს რუსეთისგან მიიღებენ მხოლოდ ის მოქალაქეები, სულ 160 პირი, რომლებიც დაზარალდნენ საომარი მოქმედებების დასრულების, ანუ 2008 წლის 12 აგვისტოს შემდეგ. ანაზღაურების მოცულობა ქართულმა და რუსულმა მხარეებმა ერთმანეთთან უნდა შეათანხმონ. ამ ჭრალებში დიად გამარჯვებას ზეიმობდა ჩვენი ხელისუფლება, რაც სინამდვილეში ვერ ჩაითვლება დიპლომატიურ მიღწევად. ამიტომ იმედებს ხელისუფლება ჰააგის საერთაშორისო კრიმინალურ სასამართლოზე ამყარებს. სარჩელი სასამართლოში არასამთავრობო ორგანიზაციებმა შეიტანეს, რომელთაც საქართველოს ხელისუფლება უნდა დახმარებოდა. თუმცა თავიდანვე გაუგებარი იყო და კითხვა ღიად რჩება: რაში მდგომარეობს დაზარალებულ ადამიანთა, ისევე როგორც ქართული სახელმწიფოს ინტერესები? რა შეუძლია ჰააგის საერთაშორისო კრიმინალურ სასამართლოს? როგორც აღვნიშნეთ, საქმეს მსვლელობა მხოლოდ 2016 წელს მიეცა და რაც მეტი დრო გადის, მით უფრო ნაკლებია შანსი რაიმე შეიცვალოს დადებითად. ჰააგის საერთაშორისო კრიმინალური, ანუ სისხლის სამართლის სასამართლო მოწოდებულია გამოავლინოს კონკრეტული დამნაშავეები და შესაბამისი სასჯელის შეუფარდოს მათ, ვინც უხეშად დაარღვია ადამიანის უფლებები და სამხედრო დანაშაული ჩაიდინა. ეს თვისობრივად სხვა საქმეა, ვიდრე სტრასბურგის და გაეროს სასამართლოების კომპეტენცია. ჰააგა ვერც ახალ კომპენსაციებს დაადგენს, ვერც ცხინვალის პოლიტიკურ სტატუსს შეცვლის და ვერც რუსეთს აიძულებს რაიმე ნაბიჯი გადადგას, რადგან რუსეთი, ისევე როგორც ამერიკის შეერთებული შტატები და მსოფლიოს ბევრი სხვა წამყვანი სახელმწიფო, ამ სასამართლოს კომპეტენციებს არ აღიარებს. მიუხედავად ამისა, საქართველო არასამთავრობო ორგანიზაციების ხელით უკვე 5 წლის მანძილზე ცდილობს ჰააგას რაღაც დაუმტკიცოს. ამ თემასთან დაკავშირებით იავოლსკი დარწმუნებულია, რომ ჰააგის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლო საქართველოს ინტერესებისთვის აუცილებელია და იმისიც ჯერა, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება ჰააგაზე გავლენას მოახდენს. სტრასბურგის სასამართლო, რომელიც საქართველომ მოიგო, მიუხედავად შექმნილი სირთულეებისა, რაც სამწუხაროდ დაკვეთა მემკვიდრეობით, საკმაოდ სერიოზულ წინაპირობას ქმნის იმისათვის, რათა ჰააგის სასამართლომ შესაბამისი მტკიცებულებები გაითვალისწინოს, რომელიც ჩვენ წარვადგინეთ. რეალურად ის ჭორი, რასაც აუცილებდა ნაცმოძრაობა, რომ თითქოს ჰააგის სასამართლო საქართველოს ხელისუფლებას ჭირდება სამხედროების, ჩვენივე სამხედროების
გასამწუმებლად აღარ არსებობს, აქტუალური აღარ არის და საკრობა ერთი აემაშიც გამოიხატება ამ პოლიტიკური ძალის, მაგრამ ჰააგა არის სერიოზული რესურსი, სერიოზული ბერკეტი იმისათვის, რათა საქართველომ პარადიდგეს თავისი ინტერესების დაცვის სანდრაჭო. უნე პრაქტიკა, რომელიც ქართული ოცნების კიდევ ერთი სახე. ყოფილი სახალხო დამცველი სუზარ სუბარი ფიქრობს, რომ რუსეთთან დიალოგი ილუზიაა. რუსებს აქვთ ჩადენილი სამხედრო დანაშაულები და ჰააგის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლო დამნაშავეებს დაუსჯელს არ დატოვებს, რაშიც სტრასბურგის მიერ უკვე მიღებული გადაწყვეტილება დაეხმარება. თუ ვიცხოვრებთ იმ ილუზიით, რომ დავალაგებთ რუსეთთან ურთიერთობას და რუსეთი აღადგენს ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას, ეს არის გამორიცხული, ეს არის ზღაპარი და ეს არ მოხდება. ამიტომ ჩვენ ერთადერთი ძალა გვაქვს საერთაშორისო მხარდაჭერა, როგორც პოლიტიკური, ისე სამართლებრივ დონეზე. ჰააგაში მთავარი მომჩივანი ორგანიზაცია Justice International და მისი აღმასრულებელი დირექტორი ნიკოლოზ ჯეირანაშვილი გახლავთ. ჯეირანაშვილი თანამშრომლობდა ჰააგის კრიმინალური სასამართლოს პროკურორთან, ფატუ ბენსუდასთან ისევე, როგორც საქართველოს ხელისუფლებასთან. ამიტომ იგი საქმის არში ჩახედულია და უფრო უკეთ იცის, რაში მდგომარეობს რეალური პრობლემა. ქართველმა პოლიტიკოსებმა არ იციან, რა არის ჰააგის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლო. ქართველ იურისტებს კი არ გააჩნიათ ჰააგასთან ურთიერთობის გამოცდილება. მე მაგათად მათგან განსხვავებით პირიქით საერთოდ არ ვთვლი, რომ თქვა ეს გადაწყვეტილება სტრასბურგის ჰააგაში შეიძლება იქნას გამოყენებული ჩვენ სასიკეთოთ და გეტყვით, რასაც გულისხმობ. ახლა ეს და სწორედ ესეც აჩვენებს პრობლემა რაშია, რომ აქ იურისტები საქართველოს ძირითადად არიან ყველანი ძირითადად სტრასბურგზე ორიენტირებული, მათ გამოცდილება ცოდნაც აქვს კონკრეტულად სტრასბურგის სასამართლოში და მის case law-ში და წლების განმავლობაში დაგროვილია საკმაოდ დიდი გამოცდილება და ცოდნა ამ ნაწილში. მაგრამ რაც შეეხება ჰააგას, ჩვენ მართლა არ ყავს იურისტები, ვისაც ესმით ჰააგა, პრაქტიკული გამოცდილება აქვთ. მაგრამ თავი ის არის, რომ გამოძიება ჯერ კიდევ 2020 წელს დასრულდა. ამ წლის დეკემბერში პროკურორმა ფატუ ბენსუდამ თავისი მოღვაწეობა დაასრულა და იგი ახალმა პროკურორმა კარიმ აჰმად ხანმა შეცვალა. თუმცა ბენსუდამ თავისი საქმე გააკეთა და გამოძიების მასალები მოსამართლეებს გადაეცა. მიუხედავად იმისა, რომ მას შემდეგ უკვე თითქმის ერთი წელიწადი გავიდა, საქმის მასალები გასაიდუმლოებული რჩება. გამოძიების შედეგები არ ცხადდება. სასამართლო გადაწყვეტილებას არ იღებს. ჩვენ დავინტერესდით, თუ რა შეიძლება იყოს ჰააგის სასამართლოს ასეთი დუმილის მიზეზი. ამის გასარკვევად აუცილებელია, დავაკვირდეთ ჰააგის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლოს შექმნის მიზეზებსა და მოღვაწეობის პრაქტიკას. აღნიშნული სასამართლო 2002 წლიდან ფუნქციონირებს. თავისი არსებობის მანძილზე, ეგრეთ წოდებული რომის სტატუტის ხელმომწერი სახელმწიფოების, მათ შორის საქართველოს მხრიდან, ჰააგის კრიმინალურ სასამართლოზე დახარჯულია 1 მილიარდ ევროზე მეტი. სასამართლომ ამ ხნის მანძილზე ლოგიკურ დასასრულამდე მხოლოდ 6 საქმე მიიყვანა. 6-ვე საქმე აფრიკულ ქვეყნებს, ძირითადად კონგოს დემოკრატიულ რესპუბლიკას ეხება. ორი ბრალდებულის მიმართ, ტომას ლუბანკა დილოსა და ჟერმენ კატანგას მიმართ გამოტანილ იქნა გამამტყუნებელი განაჩენი. ჟან-პიერ ბემბამ კი აპელაციის წესით გაასაჩივრა ჰააგის სასამართლოს განაჩენი და საქმე მოიგო. კიდევ ორი ბრალდებული, მეტიუნ გუჯოლო ჩუი, კონგო, და ლორანგ ბაგბო, კოტ-დივუარი, გამართლებულნი იქნენ. მეექვსე ბრალდებულს, რუანდელ კალიქსტამ ბარუში მანას, სასამართლომ თავადვე მოუხსნა ბრალდებები. ასეთი ნამოღვაწარის გამო ჰააგის საერთაშორისო კრიმინალურ სასამართლოს აკრიტიკებენ, როგორც არაეფექტურს, რომელიც მხოლოდ სუსტ აფრიკულ ქვეყნებთან მიმართებით მოქმედებს. როგორც ჩანს, ამის გამო ჰააგის სასამართლომ გადაწყვიტა
ხელში აიღო საქართველოს საქმე. ეს პირველი საქმეა აფრიკის კონტინენტს გარეთ. გათამამებული ჰაგის სასამართლო 2017 წელს ავღანეთში შეერთებული შტატების ჯარების მიერ ჩადენილ დანაშაულებათა გამოძიებასაც შეეჭიდა. ჰაგის პროკურორთან ამერიკისა და მისი მოკავშირეების ქმედებებით დაზარალებულ ავღანელთა დაახლოებით 800 საჩივარი შევიდა. ვაშინგტონი პასუხად სასამართლოს სანქციებით დაემუქრა და ჰააგის სასამართლომაც უკან დაიხია, რამაც ბევრი სხვა სახელმწიფოს აღშფოთება გამოიწვია. ამ აღშფოთების გამო ჰააგის საერთაშორისო კრიმინალურმა სასამართლომ 2020 წლის მარტში ფორმალურად აღადგინა გამოძიება, თუმცა ამას კონკრეტული ნაბიჯები არ მოჰყოლია. შეერთებულმა შტატებმა გააძლიერა ზეწოლა ჰააგის საერთაშორისო კრიმინალურ სასამართლოზე. იმავე 2020 წლის შემოდგომაზე აშშმ ჰააგის სასამართლოს ორ წამყვან ფიგურას, პროკურორ ფატუ ბენსუდასა და საერთაშორისო თანამშრომლობის განყოფილების ხელმძღვანელს ფასიკო მოჩოჩოკოს სანქციები დაუწესა. როგორც აშშ-ს სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ განაცხადა, სასამართლო ცდილობს ამერიკელები თავის იურისდიქციას არალეგიტიმურად დაუქვემდებაროს. გარკვეული ხნის შემდგომ პომპეომ კიდევ უფრო მძაფრად გააკრიტიკა სასამართლო და მისი მთავარი პროკურორი ბენსუდა. სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო არის კორუმპირებული, პოლიტიზებული და არაკომპეტენტური. მთავარი პროკურორი ფატუ ბენსუდა ბოროტად იყენებს თავისუფლება მოსილებას, პირადი სარგებლის მიზნით ის ჩართულია კორუმპირებულ ქმედებებში და გაფლანგა მილიონები ამერიკელი სამხედროების სისხლის სამართლის მავნებლური დევნით, აღნიშნა ამერიკელმა ნომერ პირველმა დიპლომატმა. ოფიციალური ვაშინგტონი არც ჯო ბაიდენის ადმინისტრაციის პირობებში იცვლის აზრს. ჩვენ ბოლოს მუშაობდით ავღანეთზე, იმიტომ ჩვენი ორგანიზაცია ხა ეს არ არის ხოლმე ქართული ასაკი. ტრამპის სანქციებს გულისხმობთ ტრიბუნალის მიმართ, მისი პროკურორის მიმართ. როგორ იყოს ისიც, რომ ტრამპმა დაადო სანქციები პროკურორს, ქალბატონ ფატუ ბენსუდას და ერთ-ერთ მის დეპარტამენტის ხელმძღვანელს, ფაკისო მოჩოჩოკოს, საკაც კი, ინტერვიუ ჩამეწერი არაერთხელ. ამ მხოლოდ ამ ორ ადამიანს ოღონდ იქ სანქციებში წერია პირდაპირ ნებისმიერ ასევე სხვა პირს, იქნება ეს კერძო პირ თუ ვთქვათ ორგანიზაცია, ვინც ეხმარება სასამართლოს ავღანეთის გამოძიებაში. ნუ პირდაპირ შეგვეხო ჩვენ და აბსოლუტურად ეხლა ჩვენ ფაქტიურად აი როგითხრათ სამწლიანი პროგრამა დამტკიცებული პროექტი პირდაპირ ერთ კვირაში ეგრევე უარი მოვიდა, რაც ფაქტიურად დამტკიცებული იყო. არის რაიმე პერსპექტივა ამ სანქციის გაუქმების? ახალი ადმინისტრაცია რამე მოვიდა ახალი ადმინისტრაცია, მაგრამ ეს არის ის საკითხი, სადაც ორივე პარტია ამერიკაში ფაქტიურად თანხდება და ვერავინ, იმიტომ რომ იქ საუბარი არის გარდა იმისა, რომ ავღანეთის მთავრობა და ტალიბანის მიერ ჩადენილ დანაშაულებს, არის ასევე CIA-ის მიერ, ანუ ამერიკის ცენტრალური დაზვერვის მუშაკების მიერ ავღანეთში მთელი წლების განმავლობაში ძალიან ძიმე დანაშაულებზე, ახლა ჩვენ მე პირადად ჩართული ყავა და ძალიან ბევრი ფაქტია იქ, რაც სიტყვაზე თუნდაც საქართველოში ჩვენ არ გვაქვს იგივე, აი რუსების წინააღმდეგ ამდენი მასალა არ არის, რაც იქ ამერიკელების წინააღმდეგ არის თუნდაც. და არამხოლოდ ამერიკა და იქ კიდე მთელი ნატო. ხო, ამ პროცესზე ძმელაპარაკი და კიდე სხვა ქვეყნებიც არიან, ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ აშშ-ს მიერ დაშინებულმა ჰააგის საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლომ საქართველოს თემაზე მიმდინარე გამოძიება პირდაპირ ანტირუსული ტენდენციურობით წაიყვანოს, რათა ნაწილობრივ მაინც დააცხროს ვაშინგტონის რისხვა. ამერიკა-რუსეთის გლობალურ დაპირისპირებაში ასეთი ვარიანტი უფრო მისაღები იქნებოდა ამ საკმაოდ სუსტი საერთაშორისო ინსტიტუციის მოხელეებისთვის. ასეთ ტენდენციურობას სავარაუდოდ სიამოვნებით უზრუნველყოფდა ესტონელი დიპლომატი კაუპო კანდი. ქართულ ინტერნეტ სივრცეში უკვე გავრცელდა მასალა კაუპო კანდის შესახებ. ძნელი დასაჯერებელია, მაგრამ ეს დიპლომატი საქართველოში მინიმუმ 15 წელია იმყოფება,
რაც მისი საქმიანობის სპეციფიკურ ხასიათზე მიუთითებს. Diplomatiur praktikashi, ძალიან დიდი იშვიათობაა, რომ ერთი და იგივე უცხოელი დიპლომატი ადგილ სამყოფელ ქვეყანაში 15 წელიწადი და მეტიც მუშაობდეს, თუნდაც სხვადასხვა ქვეყნის ან საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლის რანგში. Სწორედ ასეთი იშვიათი გამონაკლისია წარმოშობით ესტონელი კაუპო კანდი, რომელიც საქართველოში ადრეული 2000-იანი წლებიდან არის მოვლინებული, როგორც ევროკავშირის დიპლომატი. Მრავალი წლის მანძილზე მუშაობდა საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობაში, სადაც ასრულებდა ანალიტიკოსის და პროპაგანდისტის ფუნქციებს. ჩართული იყო შიდა ქართლში ევროკავშირის მონიტორინგის მისიაში. ასევე გახდა ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენლის პიტერ სემნების პოლიტიკური მრჩეველი. 2016 წლიდან არის ჰააგის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლოს თბილისის ოფისის ხელმძღვანელი. Აღნიშნულია გამოქვეყნებულ მასალაში. Საერთაშორისო პოლიტიკის ექსპერტებისათვის აშკარაა, რომ ჰააგის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლოს მიერ გამოტანილი ვერდიქტის პოლიტიკური მხარე უფრო წონადი იქნება, ვიდრე იურიდიული, რაც საქართველოს ინტერესებს არ შეესაბამება. Прокурор Бенсудас მიერ ტენდენციურად წარმოებული გამოძიება რუსეთს რეალურად ვერაფერს დააკლებს, სამაგიეროდ გამძაფრებს ვითარებას შიდა ქართლში, დაძაბავს ურთიერთობას მოსკოვთან. აღსანიშნავია, რომ რუსეთმა, მიუხედავად იმისა, რომ არ არის ჰააგის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლოს წევრი, გამოძიებასთან ითანამშრომლა და ჰააგას აგვისტოს ომის მასალები მთელი 30 ტომი მიაწოდა. მე აქ ცოტა სხვა კუთხით უყურებ ამ საქმეს. ესე იგი, რა გვინდა ჩვენ? ჩვენ გვინდა ის, რომ როგორც თქვენ ბრძანეთ აფრიკული სახელმწიფოების შემდეგ ვიყოთ ერთ-ერთი თითით საჩვენებელი მთელ მსოფლიოში, როგორც აი ამ შემოქმედი ამ ომისა, იმიტომ რომ პირდაპირი თუ გადატანითი მნიშვნელობით რახან ამაზეა ლაპარაკი ომზე, ეს ომი არ ხდება სადღაც აფრიკაში, არამედ ხდება საქართველოში. ესე იგი, საქართველო გვინდა თუ არა, ჩვენ თვითონ შეგყავს ამ ბინძურ საქმეში, ეს ერთი, და მე მეორეც. ესე იგი, რახან ჩვენ ამას ვაკეთებთ, ესე იგი, ჩვენ აღარ ვფიქრობთ იმ მთავარზე, რომელსაც ეს სასამართლო ვერ მოგცემს. ისე როგორც ვერ მოგცემს ჩვენი ძმები და მეგობრები, სტრატეგიული პარტნიორები. რა მათ მემხედველობაში? თუ ჩვენ ვსურს, რომ ჩვენს ყოფილ, როგორც ჩვენ უძახით და როგორც სააკაშვილი ამბობდა სატელევიზიო გამოსვლის დროს, როდესაც 2008 წლის აგვისტოს თავდასხმამდე ორი თუ სამი დღით ადრე ეუბნებოდა ოსებს, რომ ჩვენო ძმებო, მეგობრებო, ჩვენ არ ვაპირებთ არავითარ რაღაცას და ასე შემდეგ. მაგრამ ამას მოაყოლა შემდეგ აი ეს თავდასხმა, რომელმაც აი დღემდე მოგვიყვანა აი ასეთ გაურკვეველ სიტუაციაში. და თუ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ ძმებთან და ათესავებთან, მეგობრებთან თუ ასე შემდეგ, როგორც გინდა ისე განმარტეთ, იმ ხალხთან, რომელთანაც ჩვენ საუკუნეების განმავლობაში ვცხოვრობდით და ქონდა ნორმალური ურთიერთობა, აღვადგინოთ ეს ურთიერთობა, მაშინ მათი გარკვეული პრეტენზიები და გარკვეული, ასე ვთქვათ, შეშფოთება, აღშფოთება თუ ასე შემდეგ, ის უნდა გავიზიაროთ. და ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ეს გავიზიაროთ, პირიქით, ჩვენ ამას კიდე უფრო ვაღიზიანებთ ამ საქმით, თქვენ ბრძანებთ, რომ ეს მთლიანად ეს პროცესი დასრულდა. მაგრამ ავაკითხეთ ახლა ოსურ მხარეს, მათ ხო წერილით მიმართეს, კოლექტიური წერილებით მიმართეს როგორც სტრასბურგს, ისე ჰააგას, ხომ? ისინი თვლიან, რომ დიახ, ეს ყველაფერი დასრულდა, მაგრამ დასრულდა დროებით. ისინი მიიჩნევენ, რომ იქ წარდგენილი წერილები და იქ განცხადებები მოქალაქეების, ეს დაახლოებით თავიდანვე იყო 6000 და უფრო მეტი,
დღეს არის ნაკლები, სხვათაშორის რუსული მხარე იმასაც ამბობს, რომ ბევრი ამ სასამართლო პროცესისა ელემენტარულ ცვლილების დროს ეს დოკუმენტები დაიკარგა, ეს წერილები დაიკარგა და ასე შემდეგ, მაგრამ ნაწილი იქ არსებობს და ამ ნაწილს უნდა გაეცეს ჯეროვანი პასუხი. ოსულ მხარეს მიაჩნია, რომ არავითარი ასე ვთქვათ, ობიექტურობა არ შეიძლება იყოს მაშინ, როდესაც ამ სასამართლოში მოსამართლე არის ყოფილი, ასე ვთქვათ, საქართველოს იუსტიციის მინისტრი ლორთქიფანიძე, ხო? ესე იგი, აქ მთელი კასკადია პრობლემების, რომელიც ჩვენ უნდა გადავჭრათ. და ოღონდ უნდა გადავჭრათ არა ისე, რომ აი ვიღაცამ რაღაცა თქვა სტრასბურგში, ამ თქვა ჰააგაში და ეს ჩვენ გვეუბნება იმას, რომ ჩვენ მართლები ვართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და თან ამტკიცებენ იმას, რომ ელემენტარულად აგრესია და უთხრეს ქართულ მხარეს გარკვევით, რომ აქ აგრესიაზე არ არის ლაპარაკი, აქ არის იმ დანაშაულებზე, რომელიც ჩაიდინა სამივე მხარის, ესე იგი რუსეთის, საქართველოს, სამხრეთ ოსეთის სამხედროებმა ამ ომის მსვლელობის დროს. და არა ის, რომ ვთქვათ, აი ერთმა ქვეყანამ დაიწყო მეორე ქვეყნის წინააღმდეგ ომი, რომ ჩვენ მართლები ვარ, ჩვენ ომი არ დაგვიწყია, აგრესია არის რუსული, რუსეთის მხრიდან და ასე შემდეგ. ეს აბსოლუტურად ჩვენ თუ მოგვცემს რამეს, ის არის, რომ დღეს დავიკმაყოფილოთ აი ასეთი ჩვენი სურვილები, მაგრამ ეს სურვილი არავითარ შემთხვევაში არ მიიღებს ისეთ შედეგს, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს. და ჩვენ რა გვაინტერესებს? ნორმალურებს და არა ისეთებს, რომლებიც ამაზე აქტოვანებული არიან. ნორმალურებს გვაინტერესებს ოსეთთან და აფხაზეთთან ნორმალური ურთიერთობის თავიდან დაწყება, ხომ? ამისთვის ჩვენ რაღაც ნაბიჯები უნდა გადავდგოთ. სამწუხაროდ ეს ნაბიჯები არ ჩანს. ჩემი აზრია, რომ არც ამ ზღაპრის ჯერა ვინმე სინამდვილეში. და ეს უნდა იყოს მუდმივი პროცესი, აი როგორც ახლა ჩვენ გვაქვს ეს საგიჟე ქვეყანაში შექმნილი, რომ ყოველდილით ვკითხულობთ აბა სააკაშვილი როგორ არის, ის სად გადაიყვანეს, ანალიზები როგორია, რა ჭამა აბაშვილო დედამისი, რა სიტყვის და ასე შემდეგ. და ეს გიჟები ქუჩაში დარბიან. და ეს მეორე არაადეკვატური მხარე ხელისუფლება კიდე ამას ყველაფერს აშუქებს, ამაზეა გადართული, ამაზე მუშაობს მთელი უშიშროება, სპეცსამსახურები, პოლიცია და სხვა არაფერი რა. ეს არის პოლიტიკური კორონავირუსი, როდესაც ყველა ექიმი გადართული ამ კორონავირუსზე და ის საშინელ მდგომარეობაში ყოფი პაციენტები ონკოლოგიით, გულსიხძარღვევების დაავადებებით გვერდზე რჩებათ ხშირ შემთხვევაში. და ამიტომაც ვფიქრობ, რომ ეს არის საქართველოს ინტერესებიდან ძალიან შორს აცდენილი. აქ ჯერ ერთი არც არანაირი სიმართლე არ დადგინდება და ის ხალხი, ვინც განიცადა მართლა ზიანი და დაირღვა მათი უფლებები და შეიძლება რაღაცის მსხვერპლი გახდნენ არა მართლზომიერი ქმედებების საომარ ვითარებაში, იმ ხალხს არც არანაირი კომპენსაცია არ ერგება. ეხლა თქვენ ბრძანეთ და უბრალოდ მეც მინდა ხაზი გავუსვა ამას, რომ ეს როგორც სტრასბურგის, ისე ჰააგის ორივე მიმართულია არა იქეთკენ, რომ ობიექტურად და სამართლიანად მიყვნენ ამ საქმეს და გამოიძიონ. და ჩემი აზრი ასეთია, ესე იგი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, როდესაც შენ იცი, რომ შენ ხარ დამნაშავე და ცდილობ, რომ თავი წარმოაჩინო მთელ მსოფლიოში, როგორც უდანაშაულოდ, ხომ? ჯერ ერთი ეს არის უკვე დანაშაული. მაგრამ როდესაც შენ ამ დანაშაულში ხელს გიწყობ სხვა, იმიტომ რომ აქ რუსეთია თავში, შუაში და ბოლოში, ეს უკვე მეორე სხვა დანაშაულია. ეს უკვე გადის არა კრიმინალურზე, არა ადამიანის უფლებებზე, არამედ ეს გადის უკვე პოლიტიკურ დანაშაულში, ხომ? ესე იგი ფაქტიურად რა გამოდის? ეს ორივე, როგორც სტრასბურგი, და მოგეხსენებათ, ეხლა სტრასბურგის სასამართლო არ მაქვს მხედველობაში, მაგრამ საერთოდ
ევროსაბჭოს აი ეს მთელი ორგანიზაცია, რომელშიაც რუსეთი ხან შედის, ხან გამოდის, ხან რაღაცა და თანაც ვერც ევროსაბჭო ბედავს საბოლოოდ უარი უთხრას რუსეთს, იმიტომ რომ ერთ-ერთი მსუყე დაფინანსება, რომელიც ამ ორგანიზაციას აქვს, სწორედ რუსეთიდან მოდის, ხომ? მაგრამ ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი, ასე ვთქვათ, წენა, მეტი, ასე ვთქვათ, ტალახი ესროლოს რუსეთს და ამით ელემენტარულად ამ შემთხვევაში საქართველო არის გამოყენებული როგორც იარაღი. იცით, აი ასეთი, რომ ვიღაცა რაღაც იარაღად გიყენებს, ეს არის ძალიან ცუდი რამ. ჯერ ერთი ამას უდაოდ მოყვება ცუდი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები, ისე როგორც დღეს არა, ხვალ, ზეგ და ასე შემდეგ. ჩვენ სამწუხაროდ მარტო დღევანდელი დღით ვცხოვრობ პეპელებივით, არ გვაინტერესებს ხვალინდელი რა იქნება, ხვალინდელი დღე, მაგრამ ის, რომ ხვალ კონდეს ნორმალური ურთიერთობა ჩვენს მეზობლებთან, ყოფილ ჩვენს ტერიტორიასთან და იქ მაცხოვრებელ ხალხთან, სხვა რაღაც არის გასაკეთებელი და ეს სხვა არავითარ შემთხვევაში არ გადის სასამართლოებს. არ უნდა გადიოდეს. იმიტომ რომ როდესაც ეს იღებს ისეთ ფორმას, როგორიც არის სტრასბურგის, ჰააგის და ასე შემდეგ, ამას უკვე აღარა გამართლება, ხომ? ესე იგი, ჩვენ ყველა ვარიანტში თავიდანვე არ უნდა გველაპარაკა იმაზე, რომ აი სადღაც გავიქცევით, სადღაც ვიჩივლებთ და ასე შემდეგ. მე მინდა გითხრათ, რომ ომი ფაქტიურად ახალდამთავრებული იყო, რომ ესენი გაიქცნენ საჩივლელად იმაში, ხან სტრასბურგში, ხან ჰააგაში და ასე შემდეგ. ფართხა ფორთხით რაღაც დოკუმენტები მოძებნეს, შექმნეს, ეს ყველა თითქოს ეს კარგია და ასე მოაჩვენეს ხალხს, რომ აი ჩვენ აი ეს გავაკეთეთ და ის გავაკეთეთ. კი არ გააკეთეთ, კაცო. ნაცვლად იმისა, რომ შენ გადაგედგან აბიჯი და მე ახლა ვამბობ პირდაპირ, ყოველგვარი ამის გარეშე ამის შესახებ არაერთხელ მიგვია. ის, რომ შენ აიძულე რუსეთი, რომ ეღიარებინა აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა, სწორედ იმ დოკუმენტის მიხედვით მოხდა, რომელიც სააგაშვილმა ერთ-ერთი პუნქტი გადაშალა, სადაც იყო ლაპარაკი, რომ თბილისმა უნდა დაიწყოს მოლაპარაკება აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან საქართველოს შემადგენლობაში მათი სტატუსის, ასე ვთქვათ, განსახილველად. და ამას გადაუსვა ხაზი მაშინდელმა პრეზიდენტმა, დღევანდელმა, ასე ვთქვათ, მჟარდებულმა. ნიკა ჯეირანაშვილმა გაზეთ საქართველო და მსოფლიოსთან ინტერვიუში 2020 წლის მიწურულს ძალზე საყურადღებო სიტყვები თქვა. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ რუსებმა ბევრი საინტერესო მასალა გაგზავნეს. ჰააგის სასამართლოს ეგონა, რომ ქართველი სამხედრო მაღალჩინოსნები ადვილი დასაპატიმრებლები იყვნენ. მათ ეგონათ, რომ თუ კი მათ დააკავებდნენ, არა უშავს. მაგრამ მათთვის ისიც მნიშვნელოვანი იყო, არ გამოეწვიათ შიდა კონფლიქტი, ამიტომაც ძალიან ბევრი რამ სხვანაირად გააკეთეს. ქართველ სამხედროებს გვერდი აუარეს, ქვეყანას ისედაც ყავდა უამრავი დაზარალებული, აღნიშნავს ჯეირანაშვილი. გამოდის, რომ ბალანსის დასაცავად, ჰააგის სასამართლო იძულებული იქნება საქმე ჩაფარცხოს. იმავე ინტერვიუში ჯეირანაშვილი ამბობს: სიმართლე გითხრათ, დიდია მოლოდინი იმისა, რომ ჰააგის სასამართლომ საერთოდ დახუროს აგვისტოს ომის საქმე და დამნაშავე ვერ გამოავლინოს. როცა მე აზრი მკითხეს, ვუთხარი, რომ ასე არ გამოვა გამოძიების 5 წლის თავზე დამნაშავე ვერ გამოავლინოთ და დასკვნა ვერ შეიმუშაოთ. არასერიოზულია მეთქი. მაგრამ არ მგონია ჩემმა სიტყვებმა რამე შეცვალოს. საერთაშორისო პოლიტიკის ექსპერტები ურჩევენ ხელისუფლებას, შეწყვიტოს პროვოკაციები რუსეთის მიმართ, დაანებოს წარსულის ქექვას თავი და 3+3 ფორმაზე იფიქროს კავკასიაში მშვიდობის და განვითარების დამყარების მიზნით. ამ ფორმატში საქართველოს მთლიანობა ყველა მხრიდან აღიარებულია.